რას განიცდიან ბიჭები ყველაზე მეტად დაშორების შემდეგ? პირველი სექსის დროს. მაქსიმალურად ეცადე, რომ ბიჭმა არ გაათავოს. ბიჭთან თუ გინდა რომ მალე შეუყვარტე და ძლიერად უყვარტე, რაც შეიძლება მალე უნდა დაიწყო შექმნა, ეს იმ შემთხვევაში თუ კი გოგო ხარ და შენ გინდა რომ მოიპოვო ბიჭი და არა იმ შემთხვევაში თუ ის ბიჭი ხვდები? შექმენი რაც შეიძლება მალე და რაც შეიძლება მეტი საერთო მიმები, საერთო ხუმრობები, საერთო პონტები, რაც მარტო თქვენ ორს გესმით. რატომ? რას განიცდიან ბიჭები ყველაზე მეტად დაშორების შემდეგ? გაიხსენეთ. ვერ გაიხსენებთ, იმიტომ რომ არიცით. მე გეტყვით. ყველაზე მეტად განიცდიან საერთო მიმებს, რომელიც გაქრა. ყველაზე მეტად განიცდიან იმ საერთო რამეს, რაც თქვენთან ერთად შექმნა. და ეგ საერთო რამე შექმნილი არ არის არც სექსუალური კავშირი. არც არ ვიცი, დიდად მოგზაურობა. არც ის რამდენჯერ გნახათ, არა საერთო რაღაცები, რაც მარტო თქვენ ორმა იცით, მიმები საერთო, ხუმრობები საერთო, რასისტული საერთოდ მაღაზე ბიჭები გიშდებიან. მთელი ამბები, აი შიდა რაღაცები, მიმები მოკლედ. რაც მეტ მიმს შექმნი, მით უფრო მეტად ეყვარები. მესმის იდიოტურად ჟღერს, მაგრამ ეს არის აბსოლუტური სიმართლე. ამას მისტერიან ბიჭები ბრეიქაპის მერე, აი ზუსტად ამას. იმ საერთო რამეს, რაც შექმნით საერთო მიმები, აი ამას განიცდიან ბიჭები. შემდეგი და ისეთი რჩევა, რომელსაც არავინ არ მოგცემთ და რომელიც არის აი პირდაპირ სულში ჩამწვდომი, უცნაურიც კი და ასე შემდეგ, ეს რა არის? პირველი სექსის დროს. მაქსიმალურად ეცადე, რომ ბიჭმა არ გაათავოს. რომ ეაკულაცია თუ რა ჯანდაბაც ქვია, ეგ არ მოხდეს. მაქსიმალურად ეცადე, რომ ეგ იყოს უბრალოდ კარგი სექსი, კარგი დროის გაყვანა, მაგრამ ბიჭი დრო, აი რამენაირად თუ გამოვა, თუ შეიძლება, რომ პრობლემა რო არ შექმნას, პირველი სექსის დროს ბიჭმა არ უნდა გაათავოს. რატომ? გული დაგწყდებათ რომ გითხრათ რატომ, მაგრამ ასეთ რამეს გეტყვით. თუ კი იმ დროს ბიჭმა არ გაათავა, ეგ იმას ნიშნავს, რომ მაგის მერე მუდმივად იფიქრებს თქვენზე. არ ვიცი, წუთში ორჯერ მაინც გაახსენდებით, ემოციური ბონდი ძლიერი იქნება 200-ჯერ ვიდრე ის რომ სექსი დასრულებულიყო გათავებით. და ბევრად ასე ვთქვათ, მოგეჯაჭვებათ ემოციურად, სიყვარულით, სექსუალურადაც კი. აი ეგრე მოქმედებს, აი ეგეთი პრიმიტიული ბუნება გვაქვს და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ისეც ხდება, რომ არ ვიცი, ერთხელ გქონდათ და შემდეგ ბიჭმა მიაგდო იმ ნაწირალამ და ასე შემდეგ. ნუ, ნორმალური არ მიგაგდებს, მაგრამ ხო არის მაინც მნიშვნელოვანი, რომ შეიქმნას ემოციური ბონდი. ხო და ამის გამო ყველაზე ტოქსიკური, მაგრამ ყველაზე მოქმედი, რაც შეგიძლია რომ გოგომ გააკეთო, რაც შეგიძლია გოგომ რომ გააკეთო, პირველი სექსის დროს არ მიიყვანო ფინიშ ლაინამდე ბიჭი. არ გაბედო ეგ. შენით იქნება შეპყრობილი. მაგის მერე რო აღარ იქნებით ერთად, არ ვიცი, რო წავა ან შენ რო წახვალ ან რამე ეგეთი. ერთადერთი რაზეც იფიქრებს იქნები შენ. მის ყველა იმაში რეგიონში ტვინის გაიჟღინთები, ყველა ფანტაზიაში, ყველა რომანტიკაში და ასე შემდეგ. ამას არავინ გასწავლ. რებს გასწავლით ღმერთო, რა საიდუმლოებები ბიჭებმა რომ მომკლან პრეტენზია ვერ მექნեն. ელიტარულო მაყურებელო, ეს იყო პატარა ამონარიდი მასტერკლასიდან სრული დაულევი მასალა, რომელმაც უკვე არაერთი ადამიანის ცხოვრება არაერთ ასპექტში შეცვალა უკეთესობისკენ. გელოდება დახურულ არხზე nikosvanidze.com. დრო არ უნდა დადგე ბრბოზე მაღლა და ამისთვის ეს არხი არის იდეალური. გელოდებით ელიტარულ სივრცეში.